მაგალითად ჩემთან იჯდა ახალგაზრდა 18 წლის ბიჭი, რომელიც მანამდე ორი თვე იყო დაჭერილი და ჩემთან რო მე რომ მიმიყვანეს, სამი თვე ჩემთან ერთად იყო. სამი თვის განმავლობაში ყურიდან მოძდიოდა სისხლი და ექიმი ყურადღებას არ აქცევდა. ბოლოს მე მაინც ის წამლები დამინიშნეს ომეპრაზოლი, რომ ჩემი იმისთვის მიმეხედა და ექიმი რომ მოვიდა ერთ-ერთი, ნუ დაუბედეთ და უთხარით, რომ ადამიანს ყურიდან სისხლი მოζდის. ცემისგან მოგიყვებით, ისა რა მოხდა, ყურიდან სისხლი მოდისო და პირდაპირ ექიმმა უთხრა ესეთი რაღაცა, რომ უკაცრავად უნდა ვთქვა, რომ რა არის ყურში გაგაუპატიურესო? ექიმი ამბობს ამას. გასაგებია. და ექიმის სახელი დაგვაქვს, იცით? არ იქ ხო ვიზუალურად ეხლა სად იმებით სუქანი ადამიანი ცოტა ჩაპუტკუნებული პირი იყო, ისა კაცი. და რატომ მოზდიოდა სისხლი და? აი რატომ მოზდიოდა? ესე იგი მანამდე სანამ იქ სხვა პატიმარი, ჩემამდე კიდე ერთი პატიმარი იყო, ახალგაზრდებმა ხმაურზე გაიყვანეს აბანოში, ეგრეთ წოდებულ აბანოში, ეს ოთხი ახალგაზრდა ბიჭი და ორი მოხუცი. და აი ეს იმებს აკეთებინებდნენ ჟარგონზე აჯიმანიებს ხელით, აკეთებინებდნენ ამ ოთხს და ამ დროს ესე ხელს ურტყავდნენ რა ყურებზე. და გაუსხდა.